მე ვარ სტივი. ბავშვობაში მაღაროების სურვილი მქონდა, მაგრამ რაღაც ყოველთვის მიშლიდა ხელს. წადი აქედან. მაგრამ მაღაროების ზარი ძალიან ძლიერი იყო, ასე რომ ერთ დღეს დავიწყე თხრა და თხრა. სანამ არ ვიპოვე. ეს საოცრებათა ქვეყანა, სადაც ყოფნას ვერასოდეს წარმოიდგენ. შესაძლებელია, სანამ რამეს წარმოიდგენ, აშენდეს ბლოკებისგან. ბიჭო, სად ვართ? მოიცადე, ვინ ხარ შენ? გარეტ გარნიზონი, წლის მოთამაშე 1999 წლიდან. რაც არ უნდა იყოს, დაუჯერებელია. კეთილი იყოს თქვენი მობრძანება სამყაროში, სადაც ყველაფერი შეგიძლიათ იოცნებოთ. შეგიძლიათ გააკეთოთ. This place makes no sense. ჰა, არ ვიცოდი ეს. არიან ბნელი ძალებიც, რომლებსაც სურთ გაანადგურონ ეს სამყარო. თუ გვინდა მათი შეჩერება, რაღაც გასაოცარი უნდა შევქმნათ. რა არის ეს ნაგავი? დელიკატური მარგალიტი. ტელეპორტირებას აკეთებს. თქვენ შეძლებთ? დიახ. არა, ნუ. და ეს იყო ერთადერთი რაც მქონდა. დიდი არაფერია. ხო, არის კიდევ ერთი რაც უნდა იცოდეთ. მშვენიერია. ახლა ბნელა. ვინმე ხედავს რამეს?